გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო გაიხალხნო. ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ. ეხლა ვარ სოფელ სასირეთში. Ну, პირველი რიგში ალბათ ღიმილი ყველა სახეზე, რახან სოფელზე კი სახელი ქვია, მაგრამ უძველესი სოფელი და ძალიან დიდი ამბები ტრიალებდა აქა რა, თავის დროზე. მერეცა და ეხლაც. ეს არის ქართლში კასპის მუნიციპალიტეტია. აი ქვემოთ ყვარი გადის, აი ეს მთები როგა, მთები როა, მთების დაბლა მტყვარი, ამ მტკვრის ხეობაა რა და აი ეს არის მდინარე თეძამი, უერთდება მტკვარს. აქ დიდი ამბები ხდებოდა და ეხლა რა ხდებოდა. 1040 წელს ბაგრატ მეოთხე იყო ეგეთი მეფე და მაშინაც იყო ეს უბედურობა, ძმათთან კვლელი ომები, შუღლი, ოხრობა, რა ვიცი. და ლიპარით მეოთხე ბაღოში შვილი აუჯაღდა ბაგრატ მეოთხეს და მაშინ რუსეთი არ იყო, სამაგიეროდ იყო ბიზანტიის იმპერია, ბიზანტიელებმა ამას ფული მიცეს, თელი ამბავი, ოღონდ როგორღაც შეესუსტებიან და მეფე და ცენტრალური ხელისუფლება და ქართველები ერთად არავყოფილიყავით რა. ჩვენი რუსეთი მაშინ ბიზანტიელები იყვნენ რა და ძალიან გვემტერებოდნენ. აი როგორც რუსები გვემტერებიან, მაშინაც ეგრე გვემტერებოდნენ. Ну, ქრისტიანები ვართ რამე რომ, მაგრამ აი ეგრე იყო. მოგეთ ეგ ლიპარიტის ბიჭს, ამ მეოთხის ბიჭს ფული მიცეს, ჯარი მიცეს. და ეგეთი რამეები საქართველოში ხშირად ხდებოდა, მაგრამ არც მოვიგონებდი ამას, მაგრამ იმდენია ესეთი მომენტები საქართველოს ისტორიაში, მაგრამ ერთი ძალიან ისეთი რაღაცა მოხდა მაშინ, რომ აი მაგიტო მინდა რომ ეს ამბავი გითხრათ. ვიკინგები 3000 კაცი. აქედან 1000 კაცი შვედი იყო, დანარჩენი ის 2000 სუბდივიზიონით იყო რაღაცა, სხვადასხვა ვიკინგები საქართველოს ჩრდილოეთ ხალხს ეძახდნენ, იქ ცხოვრობდნენ ველური ხალხი იყო. ვაჭრები, მეომრები და ასე შემდეგ რა. შემდეგ მე დაიშალე, ხა ძალიან წარმატებული ქვეყნებია, ჩვენი მათთან ვერც მოვარ და ის კი არა, მოსამსახურებითაც კი არ გვიღებენ ქართველებს. ისეთი განვითარებული ქვეყნებია, ჩვენ რა, ჩვენ ვერა რა. ქართველებო ვერ წაქორთეს. ხო და 25 დეკემბერი იყო 1040 წლის და აი აქ ქვემოთ ბრძოლა მოხდა სასირეთის ჭალაში. აი იქიდან აი ბოლომდე იქით ხარეს ეს უჭალებია რა, აი ქვემოთ ხეები რო ჩანს. ესეც მდინარე. მდინარის მარცხენა ნაპირზე იყვნენ ვიკინგები. Ну მარცხენა ხარემ მდინარეზე როგორ ითვლება რა? მიმართულება უნდა აიღო სადაც მდინარე მიდის და აქეთ არის მარჯვენა, იქეთ არის მარცხენა. ანუ ზოგი რო იძახი საიდანაც დადგები კიდე ეგრე არ არის. დინარის მიმართულებით, ანუ ეხლა დინარი მის მტკვარში ჩაედინება და აქეთ იყვნენ ბაგრატ მეოთხე თავისი ჯარით და ეს ვიკინგები. იქით მარჯვენა მხარეს ეხლა სოფელი ბარნაბიანია იყვნენ ლიპარიტი თავისი ჯარით, ქართული ჯარით. ო და მეფე კიდე მესხები ჯარს ელოდებოდა. ისინი გადმოვიდნენ ლიხის, ანუ დასავლეთ საქართველოდან წამოვიდნენ ვიკინგები, დაქირავებული ჯარი. სოფელი ბაში არის იქ, რაღაცა ნაწილი ბაში დარჩა, დაბანაკდნენ, ეს 3000 კაცი აქ ჩამოვიდა, ნუ ფულზე ომობდნენ რა, რა ვიცი. მაშინ გაჭირებული ხალხი იყო საქართველოში, ფულზე საომრად ჩამოხვდა, ოქროს გამო. მოკლედ 25 სექტემბერს აი იქ იდგა ჯარი, იქით იყო ბაგვაში ჯარი და ვიკინგები გამორჩეულები იყვნენ თავიანთი ძალით, უშიშრობით, მთელ ევროპას ზარს ასცემდნენ, შიშის ზარს რა. ინგლისელები ააწიოკეს, მთელი ევროპა ააწიოკეს, სადაც მიწვეს უყველა ყაჩაღობა, მეკობრეობა, მაგათი მოგონილია რა. მაგით ირჩენდნენ თავს ძირითადად, იმიტომ რომ ღარიბი ქვეყნები იყო, არაფერი ქარ მოდიოდა, ეხლა ხორცი მარტო ისიც ისერა და თევზი. ამიტომაც ეგრე გამოდიოდნენ საომრად და ვერ მოითმინეს, ანუ მეფის ჯარს აღარ დაელოდნენ, ამ ბაგრატის ჯარს. ინგვარი ერქვა მაგათ მეთაურს და ინგვარმა უბრძანა და გადავიდნენ შეტევაზე. შეტევაზე რო გადავიდნენ ვიკინგები, მეფესაც უკვე სხვა გზა არა ქონდა მიყვნენ, იმიტომ ხა ნახევარი ჯარი შეტევაზე გადავიდა და თან დაუკითხავად შეარ შეათანხმეს რა მეფის ხალხთან. ბაღვაში
შეტევაზე გადავიდნენ და ბაღავშმა იქ ვერაგული კაცი იყო ძალიან ეგეთი რა და ისე მოუხერხა ამ ქართველებით რომ დედა უტირეს მოუგეს ომი. ბაღავში ძალიან ვერაგი კაცი იყო. ქართველები ვინც წყვეთ აიყვანა სულ ყველა დაასახიჭრა და მერე მონად გაყიდა. ყურები დააჭრა, წვირები დააჭრა და ასე შემდეგ რეგეთი რაღაცა ჩაუტარა. ვიკინგებს გამოსასყიდიც არ დაუწეს, არც დაასახიჭრა, უბრალოდ დაცინა, აიყო პურის ეგეთი დიდი ცხრილს ეძახნენ რა, შიგ ხორბალი ჩაუყენ და ხორბალი გა ანუ ხორბალს უაცრიან ხოლმე ბზას თუ რაღაც დამჭას რავი რა ქვია მაგას. გააცხილეს ხორბალი, ანუ დედაკაცების საქმე იყო მაშინ საქართველოს შეგამბავი და რამოდენიმე წინ დაუყენა ამ ცხრილი და სანამ აი დასავლეთ გზაზე გაუყენა და გაუშვა ცოცხლე. წავიდნენ ის ვიკინგები მერე გზაში რაღაცა დაემართათ, ქუთაისამდე არ მისული, რაღაც ავადმყოფობა გაუშვა, ნახევარი იქ მოკვდა, ეს ინგვარიც ქუთაისში მოკვდა და იქაურმა თავარმა მერე ეს ინგვარი დაასაფლავა რავი ეხლა. სად არის დასაფლავებული ნახდეთ არჩე, მაგრამ ნუ კაცი ესე თქვა თუ ფულზე იყო თუ რაღაცა საქართველოს გაერთიანებას შეეწირნენ ეგ ვიკინგები. დანარჩენი ქართველებმა კიდე ტრადიციულად ერთმანეთი ამოხოცდა ეხლა, ვერა მინდა თქვა ხა. იარაღის განხილვა და ბრძოლა, ანუ ეს ლოკალური ბრძოლა, ანუ ეს ვიკინგების ერთადერთი შემთხვევა იყო საქართველოში რო ჩამოვიდნენ. ვიკინგის ტანსაცმელი ვიშონი, ანუ თლიანი აღჭურვილობა. ჩავდით იმ ადგილზე, სადაც ვიკინგები იყვნენ. მე მაგ ვიკინგის ტანსაცმელს ჩავიცმე. ტანსაცმელს ვუყურე აღჭურვილობას. და განახვებთ, აი როგორ იყო აღჭურვილი და თვითონ ადამიანი რასაც ზრუნდა და როგორ ზრუნდა ეგეთი შეჭურვილი, როგორც ვიკინგი. აი ახლა ჩავდე დაბლა და ვნახოთ. მაშასე მეგობრებო, ჩამოგვედით. უშუალოდ ბრძოლა სადაც მინდიოდა, ჩემ უკან. შეხედეთ.
მანგე ჭა ეხლა ბუჩქნარია, მაშინ როგორც ეთყობა ბუჩქნარი არ იყო. დინარე იყო. აი ეს ბარნაბიანი სოფელი არ იყო. და გარშემო ბევრი სოფლები არ იყო, მაგრამ ეს სოფელი იყო, ეხლა კი პატარა სოფელია სასირეთი, მაგრამ როგორც ეთყობა მაშინ დიდი სოფელი იყო, ყველა ვარიანტში ბძოლა აქ მოხდა. ეხლა რა მინდოდა მთქვა? მინდოდა მეჩვენებინა აი ეს ტანსაცმელი, ანუ თვითონ ვიკინგებს რაც ესვათ. და შიგ როგორ აღძობ თავს, თუ ბევრს არ გონია რომ ჰაი და ჰუი რა, რომ ძალიან რთული და რამე. არაფერი რთული არ იყო. ისე კი ცოტა თბილა. შიგით ქუჩი, ეხლა არის სვანური ქუდი შიგ ჩადებული. არა, მაშინაც რაღაც მაგდაგვარი რაღაცა ნაჭრის ქუდი ეხურათ, რომ მუზარადი ეხლა მე პირადად ამითი ბძოლაში წავიდოდი რა, ცოტა სქელსაც ჩაუდებდი, რომ დარტყმა აერიდებინა, მაგრამ აი ესეთი მრგვალი მუზარადი არის, რაღაც ელემენტები აქვს, ვითომ წარბები და რამე, ეს არის ისტორიული ნამდვილი მუზარდან არის გადმოღებული, ანუ ერთი-ერთია გაკეთებული, ცოტა ჯაჭვი აქვს სხვანაირი, მაგრამ დანარჩენი იგივეა. მერე რომაელებმა ეს დახვეწეს რაღაცა, ნუ მაღაზე ცალკე ვილაპარაკოთ. მუზარადი არის ძალიან მოსახერხებელი ჩემთვის და ხედვის არეც აქ იმხელა აქ აი ეს, რომ კარგათავ ხედავს, თუნქვითაც ხედავ რა, ანუ მოსახერხებელია. ბრძოლაში ამას რაღაცით იკრავდნენ, რომ ქუდი თავიდან არ მოძრაო თვითონ მუზარადი და იყო ძალიან ისეთი მოსახერხებელი. ეს რაც შეეხება მუზარადს. ფარი. ფარი იყო ხის. ტყავი ქონდა. აკეთებული ესე. და აი ესეთი ხელიშასა კიდი ქონდა. კინა. ფარი მრგვალი იყო და მოსახერხებელი იყო ხმალთან ერთად, ანუ არ იყო გრძელი, აი ესე. აქედან დაარტყავდი, გვერდიდან დაარტყავდი. ანუ კინოჯი გინახეთ ესეთი. ძიმეც არ ძიმე არ არის ეხლა, ცოტა ხანი თურით ხომ, მაგრამ თუ ბევრი ამითი, ამიტომ გრძელი გვედი ქონდა, ზურგზე ეკიდებდნენ ხოლმე მარშის დროს. ნუ ბრძოლის დროს უშუალოდ უკვე ისინიდან და ხელში ეჭირეთ. ესეც ფარი. ნუ ჯაჭვის პერანგი. ჯაჭვის პერანგი ძალიან ბევრ კულტურებში იყო გავრცელებული და ნუ ვიკინგებიც ხმარობდნენ, იყო სხვანაერები კიდე. ანუ არ იყო რა ერთი რაღაცა სტანდარტი, ვინც რასაშოულობდა იმას იცოდა, მაგრამ ძირითადად აი ესეთი ხალათივით რაღაცა იყო, თავიდან ბოლომდე აქ გადახსნილია, სხვადასხვა კაი ნაჭრისგან და აი ამაზე ღვედებს იხვებდნენ, რომ ამას ეფარფარა, ანუ რა, ანუ ბრძოლის დროს ხელი არ შეეშალა, მაგრამ უკვე დასვენების დროს ამას იხსნიდნენ და ეს განიერია, კარგა და შარვალი არის ფართხუნა, ამაზე ტილო არის შემოხვეული აი ამაზე და ისიც ზონით არის დაჭერილი და ძალიან მაგარი ფეხსაცმელები. აი კაი ხანი ვიარი ამით ეხლა და ძალიან მოსახერხებელია რა, არის ფიქროთ რომ რაღაცა შეგაწუხებთ რა, აი ესეთი წინდებზე ძალიან მაგარი შარვალი, აი ეს ზეუნდან ჩასასმელი და მოსასხამი. იარაღზე ტრადიციული არ ექონდა აი ესეთი ხმლები და ცული, საბრძოლო ცული. ნუ ბრძოლაში შეიძლება მარტო ცული ეხმარათ ან მარტო ხმალი, ან ორივე ერთად, ანუ ხმალი და ცული. ნუ გააჩნია ვის როგორ მოეხერხებოდა. აი ესეთი ჩასადები ჰქონდათ, ცული ზედა ჰქონდათ ყოველთვის, ანუ თან ესე დაქონდათ, ამას არაფერი ქარქაში არ ჰქონდა და ქარქაში. ქარქაში ხედე ხმელი როგორია? აი ესეთი რაღაცით მაგრდებოდა ზუსტად. აი ესეთი. და დამხმარე პატარა დანა. ეს იყო უკვე ხანჯალივით. ბრძოლაში შეეძოთ ეხმარათ, ანუ ფარი გაგივარ და შუბი გაგივარ და ამას იხმარებდი. მოსასხამი კიდე აი ეს რაც მოსასხამი მაგ შალის ნაჭრის მოსასხამი იყო. ამას ხმარობდნენ როგორც ნაბატი. ეს როგორც გიცავდა ზამთარში სიცივისგან, ისე იცავდა ადამიანს სიცხისაგან. ანუ აი ეხლა წინ რაც მაცვია ჯავშანი გაცხელდა, მაგრამ ჩრდილში რომელიც არის აი ეს უკვე გრილათა მაგ. ანუ მზესი შეგიძლოთ ეს მოგეხურებინათ, ეს უკვე სხვადასხვანაირები იყო რა. მოსასხამები. ნუ ვისაც ბევრი ფული ჰქონდა, ალბათ რაც მდიდრული რაღაცა ჰქონდა, ვისაც არა და ღარიბული. მაგრამ ყველა ვარიანტში
აი ესეთი იარაღი ქონდა ძველ ხალხს, ანუ თვითონ ვიკინგებს. პირდაპირ გეტყვით, რომ თავიდან ცოტა გეუხამუშებათ, ეს თუ გეხამუშებათ ჯავშანი, მაგრამ მე დროთა განმავლობაში 1-2 საათი თუ გაცვიათ, მიეჩვევით რა, ანუ მთელი ცხოვრება თუ გაცვიათ ხოლმე თლათ. Ну там კიდე მიქონდა საყვები და რაღაცა, ანუ ან აღალას მოყვებოდა, ანუ ესეთი რამით მარშეროგი არა, კაი გამძლე უნდა ყოფილიყავ, მაგრამ შეუძლებელი არ არის არაფერი რა. ეჩოვნენ, დადიოდნენ, ჩოულებრივ ამეთი იბრძოდნენ. აი ამ სასირეთის ჭალებს ვიკინგი დიდი ხანი არ უნახიათ, ანუ 1040 წელს იყო აქ ბრძოლა და იმის შემდეგ ესე ჩასმული ადამიანი მგონი აქ პირველად გამოჩნდა, მაგრამ იმედი აქ ადგილობრივები არ შეწუხდნენ რაღაცა. მოგლეთ მეგობრებო, აი ეს მინდოდა მეთქვა ვიკინგის ტანსაცმელზე თვითონ და კიდე რა უნდა მეთქვა. აი ეს გადაღებები ხდება სულ თქვენი დახმარებით, ანუ რა და კიდე აი ეს ტანსაცმელი თვითონ მუზარადი ფარი საჭურველი ტანსაცმელს აკეთებს ერთი კაცი, ანუ ყველაფერი იმის გაკეთებულია, მუზარადი და ტანსაცმელიც და ფეხსაცმელიც, ფარიც, ხმალიც, რავი, ცულიც და ეს ყველაფერი იყიდება. მე მაგის ლინკს ძალიან მაგარი კაცი არის, ჩა ვიდეოს აღწერაში დავდებ, შეხვიდეთ, ნახოთ. Ну ту пули гакт მე რა ვიცი, მე რომ მქონდეს ესეთ რამეს ვიყიდი. სხვადასხვა მებრძოლის ტანსაცმელს აკეთებს. სარაცინდან დაწყებული იაპონელი მეორე დამთავრებული, ანუ შეუძლია სულ ყველაფრის დამზადება. ეგლა ფასი არ ვიცი თქვენ თუ მოელაპარაკეთ, უსურვილი გექნებათ რომ იყიდოთ, მაგრამ იცოდეთ რომ აი ესეთი რამე შეგიძლიათ. ყველაფერი არის ქმედითი, ნამდვილი ფოლადისგან არის გაკეთებული და შეგიძლიათ პირდაპირ ბრძოლაში წახვიდეთ, ან მანეკეს ჩააცვათ, ან თქვენ თვითონ ჩაიცვათ, ან ვინმე საჩუქოთ ქართული მებრძოლის გაკეთება შეიძლება და ასე შემდეგ. ნუ ეგრო იცოდეთ. ეგ ერთი და კიდე მინდოდა მეთქვა, რომ ხო, თქვენი დახმარებით ხდება ეს გადაღებები, იმიტომ რომ ეს რაღაც რაღაცა ის მოითხოვს რა ფინანსურ დახმარებას და ძალიან ვაფასებ, ვინც დაგვეხმარა, ვინც დაგვეხმარება. კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ 36500 კაცი ვარ და იქიდან ლარიც არა რა, 20 თეთრიც რო თვეში ერთხელ დავდოთ, უფრო ძალიან მაგარი რაღაცების გადაღება შეიძლება. აი ეს რა შეეხებოდა ვიკინგს. დავიწყარო. ერთადერთი შემთხვევა იყო, როცა ვიკინგები საქართველოში იბრძოდნენ. წავიდნენ და იმის შემდეგ აღარც გამოჩენილან დღევანდელ დღემდე. ესეთი. მაში გამოვიწყე. კარგად ზანდებოდეთ მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, გვიყურეთ და იმედია მოგეწონათ. შემდეგში გადავიღებთ უფრო ისეთ, ну ყველანაირად ვეცდებით რა, რომ საქართველოს ისტორიაში რაც კი რამე იყო, როგორი აი ჯავშნები, ძველებური ისტორიული ტანსაცმელი, აი ესე გავაცოცხლოთ, განახოთ, ანუ პირდაპირ გეტყვით, რომ სახმრად არის ყოველგვარი კინოსა და იმის გარეშე, ფარი გაქვს, ცული გაქვს და შეგიძლიათ პირდაპირ აი რა ვიცი რა, ცოტა წაივარჩიებ და იომოთ. კარგად ზანდებოდეთ, შემდეგ ვიდეომდე.